გურიაში მყოფმა მოხალისეებმა ყოფილი საავადმყოფოს შენობაში მცხოვრებლებს მინის სკვერი დაუმონტაჟეს. გურიაში მოხალისეებმა ჟღენტის ქუჩა ნომერი 4 საცხოვრებელი სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე პატარა სკვერი მოაწყვეს. მაგიდა და სკამები დადგეს, განათება დაამონტაჟეს და ბავშვებისთვის პატარა საქანელაც კეთილმოაწყვეს. მოხალისეებთან ერთად სკვერის კეთილმოწყობაში ადგილობრივებიც იღებდნენ მონაწილეობას. ანუ ძალიან კმაყოფილი ვარ. მიხარია, იმიტომ რომ ბავშვებს სათამაშო ადგილები არ აქვთ და ხან სად თამაშობენ და ხან სად, ანუ ანტისანიტარიულ პირობებში და ძალიან გამიხარდება თუ კი რამე კარგი გაკეთდება. პირობები თუ კი იქნება იმის, რომ ჩამოხვიდე და სუფთა ჰაერზე დაჯდე, ბუნება მშვენიერია, ძალიან მოხარული ვიქნები. სოციალურად დაუცველი ოჯახებისთვის, რომლებიც შარშან შეასახლეს აი ამ კორპუსში, ამ მიმდებარე ტერიტორიაზე, დღეს საქართველოს მოხალისეები პატარა მინი სკვერს აკეთებენ, სადაც იქნება დადგმული საქანელები ბავშვებისთვის, მაგიდა, სკამები და განათებაც გაკეთდება და რაც მთავარია, აქ მცხოვრებ ხალხს შეექმნება გარემო, სადაც კარგად იგრძნობენ თავს. პროექტს მე მოხალისე აქტიური მოქალაქე სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო პროგრამა საქართველოს მოხალისეს ფარგლებში ახორციელებს.